უდაბნოში რომ აღმოჩნდე შენ ერთი ჯიქა წყალი ხარ დასაწყისშივე გეტყვი რომ ო რა მაგარი ქალი ხარ შავი ღვინის გაქვს ტუჩები მაში როდესაც ლოთი ვარ და როცა თრობა მინდება მე შენთან სტუმრად მოვდივარ აი მაშინ კი დავთვრები შავი ძირების სასმელში იმას ალეში გადმოცემ რასაც არ გეტყვი სათქმელში ცხოვრებას რისკით შევხედავ სიკვდილ სიცოცხლის მკვლევარად თუ თასვლელობა შევძელი მე შენ დაგიპყრო მწვერვალად ღრუბლებს კინუე მალე გიხდება მაგან გამოსვლა რომ თვის წვერვას დავიპყრო შენ ჩემ ზის იქნები ამოსვლა ვარდების სხვაში გიხილე ლექსი გიწვენი უთქმელი ვარდებს სურნელი აღარ აქვთ ვარდებს აქვთ შენი სურნელი ხედავ რა ქალი ყოფილხარ შესკენ ტროლა რომ დიდია შენზე მაგარი кайფი მესურ ეხებზე მკიდია ეს ვარდები კი სუყველა გრძნობებით მოკარგულია არც ერთი არ მიყიდია სუყვა